მოგესალმებით და მადლობა რომ გვერთვებით. ამ დღეების განმავლობაში თქვენთან არ გქონია ამ თემაზე გასაუბრების საშუალება. ბიძინა ივანიშვილი და მისი სიტყვები, რომ ის მიდის პოლიტიკიდან და თან საბოლოოდ. თქვენ როგორ ხედავთ ვითარებას? მოგესალმებით, დიდი მადლობა სალომეებისთვის. რა შეეხება ბიძინა ივანიშვილს, ასლა არ მოსვლით თემა. ისეც ხასიათს იღებს რაღაც. Троллейбусის რეისს აგავს წრიულს რა, ხანიკეთ მიდის, ხანაკეთ. ჩვენ მივიღეთ ახალი ქართველი დიოკლეტიანე, რომელიც მართლობის შემდეგ წავიდა ბოსტნეულის მოყანაზე, თუმცა ბიძინა არ აგავს დიოკლეტიანეს ნამდვილად. არ ვიცი, მე ვერ გეტყვი თახა, როგორ ჩანს მას აქვს სურვილი, რომ რაღაც გადაატაროს, იმიტომ რომ მისთვის აქვს ისე სახარბიელო პოლიტიკური ვითარება ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. ის შეეცდება ყველაფერს, მათ შორის იმასაც, რომ ხილავა უარი თქვა საერთოდ თავის პარტიას და პარტიაზე და დაუპირისპირდეს კიდევ, პირველი ნაბიჯი უკვე გადადგა. არ არის გამოუწყვილებელი რაღაცა პერიოდის შემდეგ, რომ ახალი პოლიტიკური ძალის შექმნა დაიწყოს. ვისით, ბატონო გუბა, საინტერესოა, თქვენ დიდი ხანია ხართ პოლიტიკაში და იცით, რომ ესე პოლიტიკოსები თავისით არჩნდებიან. ვისით შეიძლება შექმნას ივანიშვილმა ახალი ძალა? ობახიძე მოძებნა, ერთი კიდე მოძებნის ერთსაც სამაგლოთ რა, რა პრობლემაა. ანუ კიდევ ერთ ქართულ ოცნებას, სადაც სხვა ობახიძეები ეყოლება? უპრინციპო ადამიანების მადანი არის საქართველოს რა, და ასე რომ არ გაუჭირდება, ისთვის ტექნიკური საკითხია რა. აიტომ ბევრი ვარიაციები აქვს. თუმცა მე ვთვლი პირადად, ეს ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ მის პოლიტიკური დაისი დაიწყო. უკვე ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან არახელსაყრელი ვითარება არის მის საწინააღმდეგო უკვე ქვეყნის და ქვეყნის გარეთ. და ან ჩვენ ნახოთ როგორ. რა შეეხება ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ კრიზისს, დარწმუნებული ვარ ადევნებთ თქვენ ხალხურს, როგორც მიმდინარე ინიციატივებს, რაც ჩვენ გირჩისგან მოვისმინეთ, ასევე რასაკვირველია იცნობთ ოპოზიციის პოზიციას. თქვენი აზრით ამდენად სწორია, რომ კიდევ შეთავაზებები მიდიოდეს ოპოზიციის მხრიდან და რას ფიქრობთ თქვენ გირჩის ინიციატივაზე, რომელიც განსხვავდება ოპოზიციის დანარჩენი უფრო დიდი ნაწილის საერთო პოზიციისგან? საერთოდ მე მომხრევარ, რომ შეთავაზებები ოპოზიციას უნდა კონდეს, ოღონდ თავარი აქვს. ბოლოს შეთავაზება იყო პლებისციტი. ხო, თავარი ხიბლი არის, რომ ერთიანი პოზიცია კონდეს ოპოზიციას. თალცალკე ყველას რაღაცა მოსაზრებები შეიძლება გაუჩნდეს, მაგრამ ეს დაანგრევს ოპოზიციურ ერთობას. ყველაზე პრინციპული და ყველაზე მომგებიანი სიტუაცია არის მაშინ, თუ ოპოზიცია იქნება შეუვალი და ერთიანი. და ერთი პირი, ერთ სულ და ერთ ხორცს გამოვა ოპოზიცია, მაგრამ მე რასაც ხედავ, როგორც ჩანს პოლიტიკური დარვინიზმის დრო დგება, ვიღაცები გაუძლებენ ამ გამოცდას, ვიღაცები ვერ გაუძლებენ. არსებობს სტერეოტიპები თითქოს და გარეთ დარჩენაში, მაგრამ მარგინალიზაცია შეიძლება მოხდეს გარეთ დარჩენას, თესვას კი პირიქით არა და მე პირიქით ავთვლი რა, რომ დღეს ამ პარლამენტში, ამ პეტროვან პარლამენტში შესვლა არის პოლიტიკური მარგინალიზაცია მოყვება ამბის. ხოლო ვინც გაუძლებს და ვინც უფრო პრინციპული იქნება, რა თქმა უნდა, ის დაკავება ქართულ პოლიტიკას. ნახოთ, მე ვერაფერ ტრაგედიას ამაში ვერ ხედავ. ანუ ფიქრობთ, რომ გადარჩევას ვერ გაუძლებს ის, ვინც შევა პარლამენტში? სწორად გავიგე ხომ? იმებრივი ასე იქნება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა გუბა სანიკიძეს, რომელიც იყო ჩვენი ბოლო სტუმარი დღეს.